Ჩვენ ახსენებთ სტერეოტიპები. კი. იმ რთული პერიოდის გათვალისწინებით, როდესაც ქვეყანაში ბევრი რეფორმა იყო განსახორციელებელი, მათ შორის ბევრი მკინეულიც, მათ შორის ახალგაზრდა, შედარებით მაინც გამოუცდელი, ახალგაზრდების გუნდი იყო, ასე ვთქვათ, ნაკლები ცხოვრებისეული გამოცდილებით, სრულიად ბუნებრივი და მოსალოდნელი იყო, რომ ბევრი შეცდომაც იქნა დაშვებული. ამან ცხადია გარკვეული ჯგუფის საზოგადოების მკვეთრად ნეგატიურად განაწყო მართველი გუნდის მიმართ, მათ შორის პრეზიდენტის მიმართაც და ეს თქვენზეც გადმოვიდა. ამ შექმნილ მითებსა და სტერეოტიპებს შორის ბევრი მათ შორის ძალიან ეგზოტიკური რამ ხსენია და ალბათ თქვენთან დაკავშირებით, მათ შორის ალბათ ყველაზე მეტად გავრცელებული სახალისოთაც და ვისთვის სერიოზულად უკავშირდებოდა მით თქვენს მიერ ტრანსპლანტაციის ბიზნესში ყოფნასთან და ორგანოებით ვაჭრობასთან და აი როცა ასეთი რაღაცები გესმოდათ მაშინ, ან თუნდაც ახლა გესმით, როგორი რეაქცია გაქვთ? სასაცილოდ არ მხობნის და ეს მეთხოვებს, რომ ეს ნამდვილად აი მოგონილია თავიდან ბოლომდე, იმიტომ რომ ეს ასე არ ხდება, ხო? ასეთი როგორც ამბობენ, ხო, იმ ნარატივში, როგორც ამბობენ, რომ მე ვიტომ დავდიოდი, რა ვიცი, სად არ დავდიოდი, უკრაინის ფრონტზე და იქიდან რაღაც ორგანოები მომკონდა ქართველების. აი ვინც, ვისაც ოდნავ რაღაცა ესმის, ხო, ამ მედიცინაში, ხო, ესმის, რომ ეს არის ფანტაზია, მაგრამ აი ზუსტად ეს არის, რომ ერთი პატარა რაღაც ერთ ორ ელემენტს აკავშირებენ ერთმანეთს, რომ სანდრა მედიცინაშია, სანდრა ეცოდება ხალხს, სანდრას უნდა რომ რაღაცნაირად, ხო, დააკავშიროს უკრაინა საქართველო, რა ვიცი, შეიძლება დამაჯერებელი გახდეს ამ რამდენიმე ელემენტის გამო და ვწუხვა, რომ ხალხი ამას, ნუ რა თქმა უნდა, დიდი ნაწილი არა, მაგრამ ზოგი მართლა ფიქრობს, რომ იქ რაღაცა სიმართლეა, როცა არის თავიდან ბოლომდე სისულელე და ასეთ რაღაცებში არასდროს არც შემიხედია და